გვინდა გიამბოთ ინოვაციის შესახებ, რომელსაც საქართველოს მასშტაბით ანალოგი არ ჰყავს. Champy, ეს არის ვაშლისგან დამზადებული ჯანსაღი ჩიფსი, რომლის თითოეულ შეფუთვაშიც არსებული პროდუქტი ეკოლოგიურად სუფთა ქართული ვაშლისგანაა დამზადებული. Champy სრულად თავისუფალია მავნე ნივთიერებებისგან. Არის უშაქრო, უგლუტენო, უნარჩენო წარმოება, რომელიც ზრუნავს საზღვრისპირა რეგიონის სოციალურ-ეკონომიკურ გაძლიერებაზე. ჩვენი ისტორია დაიწყო აგრონიში, სადაც სამი მეგობარი მუშაობდით ინოვაციური საკვების მიმართულებით. ჩვენი ხელით ავაწყეთ მცირე საშრობი დანადგარი და ინოვაციური მეთოდით მივიღეთ განსაკუთრებული და უნიკალური ვაშლის ჩიფსი. Პროდუქტის ტესტირებას და ექსპერიმენტებს ვატარებდით შაკოსთან სოფელ დიჩში, ეს არის გორის რაიონში საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელი. Ჩვენ სწორედ აქ გადავწყვიტეთ წარმოების და ბიზნეს საქმიანობის დაწყება. Დროთა განმავლობაში დაუხვეწეთ ტექნოლოგია, შევქმნით 12 სახეობის მწვანე კონცეფციის ჯანსაღი ვაშლის ჩიფსები. Ამის გარდა ჩვენ გავაკეთეთ უნარჩინო წარმოებით ახალი პროდუქტი, რომელსაც ჰქვია მაცი. ჩვენი მიზანია ჩემპი გახდეს სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ჯანსაღის ნექების კომპანია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ექსპორტის განვითარება. დაწყებული გვაქვს გაყიდვები ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც პროდუქტი საკმაოდ კონკურენტუნარიანია. ასევე მოლაპარაკებები მიმდინარეობს ისრაელის, პოლონეთის და სინგაპურის მხარეებთან. გვჯერა, რომ ჩემპის ვაშლის ჩიფსები ნამდვილად იქნება თანამედროვე ადამიანის ყოველდღიურობის ნაწილი. გვჯერა, რომ წვრილმანებს შეუძლიათ ცხოვრება უფრო გემრიელი და მხიარული გახადონ. ვქმნით პროდუქტს იმ ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს სუსნაობა და თან საკუთარ სხეულსა და ახლობლების ჯანმრთელობაზე ზრუნავს.